ჩვენ დილიდან ვაანონსებთ და გვირდებით, რომ უნდა შემოგვიერთდეს სტუმარი, რომელთანაც საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, თან რამდენიმე თემაზე და ასეც მოხდა, რამაზ ბლუაშვილი შემოგვიერთდა უკვე პიკი საათის პირდაპირ ეთერში და რამდენიმე თქვენთვის და ჩვენთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე გავამახვილებთ ყურადღებას. თუმცა მონატრებულ პიკი საათის რესპონდენტს და მეგობარს მოვიკითხავ პირველ რიგში, დილან შვიდობისა რამაზ როგორ ხარ? დილან შვიდობის, მოგესალმებით. მოენატრე ამ სტუდიას. მეც მომენატრე. ძალიან კარგი. ეს თემებზე უნდა ვისაუბროთ ახლა, ანუ კონკრეტულად ერთ თემაზე რა ძალიან ბევრს და ჩვენთვის ძალიან საინტერესო თემებზე, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ჩვენთან არ ხდება და ხდება ჩვენს ფარგლებს გარეთ და საჩვენოთ, ასე რომ მინდა რომ ამ ყველაფერზე ვისაუბროთ უფრო დაწვრილებით და უფრო კომპეტენტურად, ვიდრე ჩვენ ვაანონსებთ თელბილის განმავლობაში. კი ბატონო, ჩემთვის მაგალითად რამაზ ბულაშვილი ასოცირდება ალექსანდრე ქართველთან, იმიტომ რომ რაც კი საინტერესო ინფორმაცია მიმიღი ამ ძალიან დიდი ქართველის შესახებ, ყველაფერი მიმიღი რამაზისგან. შესაბამისად ის მაქსიმალურად ცდილობს, რომ ეს საქართველოში სწორედ მოახდინოს ამ სახელის პოპულარიზაცია და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები გაატარა. თუმცა კიდევ ბევრი საინტერესო რამ ხდება, რასაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ და ჩვენს მსმენელს ვაწვდით ხოლმე. მოდი თანმიმდევრულად რომ დავიწყოთ, ბევრი სიახლე აქვს რამას, ამიტომ ერთ-ერთი მათგანისგან დავიწყოთ. ეს არის ის, რომ გაიხსნა ამერიკაში მოღვაწე ცნობილი ავიაინჟინრის ალექსანდრე ქართველის ლაბორატორია და თუ რას მოგვცემს ეს ლაბორატორია და საერთოდ რისთვისაა საჭირო, ამ ყველაფერზე რამაზე თავად მოგვიყვება აგრარულ უნივერსიტეტში გაიხსნა, რამდენადაც ვიცი. გისმით რამას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მიესალმები მსმენელს, დიდი მადლობა ინტერესისთვის. დიახ, ახლა წელს შესრულდა, 9 სექტემბერს შესრულდა 120 წლის იუბილეი ალექსანდრე ქართველიშვილის დაბადებიდან. და ჩემთან სასიხაროლოდ თავისუფალი უნივერსიტეტის და აგრარული ეს ერთად არის ახლა ეს უნივერსიტეტები მოიხსენებათ, რექტორმა ბატონმა ვატო ლეჟავამ გამოხატა ძალიან დიდი სურვილი, რომ გვეთანამშრომლა თანამშრომლობაში პირველი გადადგმული ნაბიჯი იყო ზუსტად აი ეს ალექსანდრე ქართველის სახელობის ლაბორატორიის გახსნა, იმიტომ რომ თავისუფალ უნივერსიტეტს აქვს საკმაოდ სერიოზული და ძლიერი საინჟინრო ფაკულტეტი და იქ ბავშვები მითხრა კიდეც ბატონმა ბატონ, რომ ძალიან დაინტერესებულები არიან ბავშვებიო და მათთვის საკმაოდ სერიოზული შთაგონების წყაროა ალექსანდრე ქართველიშვილი და მათთვის ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი ამბავია, რომ გაიხსნა ქართველიშვილის სახელობის ლაბორატორია. ხოლო ჩვენ ახლა მე ჩემ ამერიკელ მეგობრებთან ერთად გვაქვს ალექსანდრე ქართველის ასოციაცია და თავისუფალ უნივერსიტეტში ნოემბერში გაიხსნება მუდმივი გამოფენა ალექსანდრე ქართველიშვილის შესახებ და მისი ცხოვრების შესახებ, ანუ ეს იქნება ჩვენი შემდეგი ესე ვთქვა ნაბიჯი თავისუფალ უნივერსიტეტთან გადადგმული და მე იმედი მაქვს, რომ კიდე სხვა უნივერსიტეტები ან სხვა ორგანიზაციების მიბაძავენ, იმიტომ რომ ალექსანდრე ქართველი იყო ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი ამერიკაში და ითვლება მსოფლიო ავიაციის ფუძემდებლად, ერთ-ერთ ფუძემდებლად და ნუ მისი სახელის დავიწყება უბრალოდ უპატიებელი შეცდომა იქნება, ამიტომ და არც ავიწყდებათ ამერიკაში განსაკუთრებულად. ყოველ შემთხვევაში არ გვეპატიება, რომ ხო, არა, არ გვეპატიება, თორე შეუძლებელი არ არის. საქართველოს ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ ხა, ნუ მე ყოველთვის მწუხარებით აღნიშნა, რომ წელს 850 წლის იუბილეი იყო შოთა რუსთაველის და ძალიან ბევრი არც კი იცის. ასე რომ ქართველიშვილის დაიწყება არც ეს რთული იქნება ამ ფონზე, თუ ესე გავაგრძელებთ. თუმცა არ ავიწყდებათ რამაზ ამერიკაში, იმიტომ რომ ყოველთვის აი მაგალითად 29 სექტემბერს დაგეგმილია, ხო, რამდენადაც ვიცი 120 წლის იუბილეი. კი, კი, ჩვენ ანუ მე ძალიან დიდი კონტაქტები მაქვს, იმიტომ ბოლო ახლა არ ვიცი უკვე 10 წელი სრულდება. გაისად, რაც მე საქმე დავიწყე და ამერიკაში ლონგ აილენდზე ნიუ-იორკის შტატში არის მუზეუმი, ესე ავიაციის აკვანი ესე ქვია მუზეუმს და იქ არის ალექსანდრე ქართველიშვილის შექმნილი სამი თვითმფრინავი და იქ გვინდა იქ განხორციელდება ალექსანდრე ქართველის 120 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიება. ოღონდ ამაში რა თქმა უნდა მხოლოდ ამერიკელები მეხმარებიან, ამერიკელებთან ერთად ვაკეთებ და რა ვიცი იმედია ნელ-ნელა ცოტა შეიცვლება ეს და სათანადო ყურადღება დაეთმობა საქართველოს მხრიდანაც ასეთ ადამიანებს და ასეთ საქმიანობას. დაეწონებული ვარ, ასეც მოხდება, იმიტომ რომ ხოთაშორის პირველად გავიგე რამდენიმე წლის წინ. არ თქონდა ინფორმაცია
და უნდაი როდესაც გავიგე რადიოდან გავიგე და იმდენად ამაყი ვიყავი რა ჩვენი დაუღიდან გავიგე რადიოდან გავიგე და უსიდო რაღაცა მე ანუ მე უკვე Google-ი და ყველაფერი ჩავრთე და ბოლოს მივხვდი რომ რამხელა ადამიანია რომელიც ახლა არ უნდა გამეგო თქვა 27 წლის ასაკში და უნდა გამეგო უფრო ადრეც უფრო ადრეც იმიტომ რომ ანუ პრინციპში ერთ-ერთი ესეთი სუყე ფუძემდებელია ვიზეც ამერიკელები თვითონვე ძალიან ძნელია, როდესაც სხვა ქვეყანაში გაღიარებენ და გაღიარებენ აბსოლუტურად გუწყვილს. ეს იყო ერთადერთი ქართველი ამერიკაში, რომელსაც ყველა სტატიაში, უამრავი სტატია მაქვს წლების განმავლობაში მოძიებული, ყველა სტატიაში მოიხსენიებენ როგორც გენიოს. ახლა ამის მიღწევა მოიხსენებათ არც ისე ადვილია. კი, ნამდვილად. რამაც შენ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს მიაგენი ალექსანდრე ფართოვთან დაკავშირებით, მაგალითად ის, რომ მე მახსოვს ძალიან ბევრი ბრძოლა, რომ მიგეგნო მისი საფლავისთვის. ხო, ბრძოლა არ იყო, უბრალოდ ის იყო, რომ ხომ ხიად რთული იყო, ხო, ანუ ამერიკის შეერთებული შტატები გამოირჩევა ძალიან ისეთია, რაღაცას რო ეძებ, აუცილებლად იპოვი, უბრალოდ ბიუროკრატია, ყველგან ბიუროკრატია, მაგრამ ამ შემთხვევაში ბიუროკრატიასთან ერთად დაემთხვა ესეთი ის, რომ ვიკითხე სად არის დასაფლავებულიო, ნუ ლონგაილენდზეა სადღაც დასაფლავებული, ხა ლონგაილენდი არის დაახლოებით კახეთის ხელა, წარმოიდგინეთ რა, ანუ ცოტა პატარა კიდე და ხა წარმოიდგინეთ, რომ ეგრე გეტყვია, სადღაც აი კახეთშია დასაფლავებული, მოდი იპოვე ხა, ხო, ნუ და მე რომ ნახე 70-მდე სასაფლაო იყო და სულ ვამბობ ხოლმე ამას ასე ხუმრობით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ქვეყანა, სადაც ყველა სასაფლაოს აქვს თავისი ვებგვერდი და ნუ იმეილი. ხო და შესაბამისად ეს ამან რა თქმა უნდა გაადვილა საქმე ვიჯექს სახლში და სასაფლაოებზე ვაგზავნიდი იმეილებს, кайხანე ვაგზავნიდი და ერთ სასაფლაოდან მე მომივიდა ესეთი აღფრთოვანებული გალბატონის იმეილი, რომ სასაფლაო ხო გაიცა სასაფლაოდან მივიღე იმეილი რომ რეკა ხლა აქ რო იყოს რაღაც ვებგვერდი კუკია ჯი დაახლოებით. ხო და მივიღე იმეილი, სადაც აღფრთოვანებული ქალბატონი წერდა, რომ ბატონ რამაზ ჩვენთან არის დასაფლავებული ბატონი ალექსანდრე ქართველიშვილი და ეს ყველა საოცარი რამე იყო, მეორე დღეს მაშინ ფლორიდაში ვცხოვრობდი, დავჯექი თვითფრინავზე, გადავფრინდი ნიუ-იორკში, მატარებული თავი ლონგ-აილენდზე და ეს ქალი დამხვდა ხელში, ეჯირა ეს სასაფლავოს რუკა, რომელზეც წითელი ესეთი ფლომასტერი თქონდა გახაზული და აი ამ ზოგს გაყევია და მიყვალა. კი, ხო, ამას გაყევი, მოდი მართლა მივედი. და იქ სასაცილო ის მოხდა, რომ ხა მივედი, კაი მივედი, ხო, ხა რაღაც 5 თვე 4 თვე ვეძებდი და მივედი და ნუ ძალიან დიდი ეს რკინის ის არის ხუფი, ნუ რა თქვია, რა ვიცი, სასაფლაოზე და დიდი ასოები, კი, აწერია ქართველი. ზივარ ახლა იქ და მარტო ვარ. აი ეს მენელი ცხედა. ხო და მარტო ვარ და ზივარ ამ სასაფლაოზე და უცებ ვიღაცამ დამადო ხელი მხარზე, ხა წარმოიდგინეთ რა. ნუ ისეთი სისტრაფი დავდეკი არ ვიცი რა. ეს რობინდოდეს მაგას ვერ გავიმეორებ და მოხუცი კაცი იყო, მივხვდა რომ შემაშინა რა. აჰა, უი, უკაც რა ვატო რა. არა მეუთხარი. ხო და ვინახა რომ ნათესავი ხარ და არა მეუთხარი, აი ეს მე ვარ ქართველი, ესეც ქართველია რა და ამ კაცმა მითხა საოცარი რაღაც 30 წელი აქ მუშაობდა და პირველად ნახე რომ ამ სასაფლავოზე ვინმე მოვიდაო. და მაშინ მთხოვა რომ აღარ მიატოვოთო და მე დღეს ბედნიერი ვარ, იმით რომ ხშირად არის ხოლმე ნიუ-იორკიდან ქართველები წერენ Facebook-ში რომ აი იქნებ მოგცეთ მისამართი სასაფლავოზე რომ წავალთ და მივალთ და მიდიან ყვავილები მიაქვთ და ჩემც უფრო მნიშვნელოვანია ვეუბნები ხოლმე ბავშვები აიყვანეთ, ბავშვებს გააგებინეთ ვინ არის ეს და რაღაც პატივის ცემის გზობა გაუშვებათ და უფრო მეტი ქართველები გახდებიან იქ, მით უმეტეს მნიშვნელოვანი. კი ბატონო, რამაც კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი საკითხია რომელზეც უნდა ვისაუბროთ ჩვენ, მაგალითად ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ჩაკრულოს თემა, რომელზეც ამზადებ ფილმს და ნოემბრის ბოლოს რამდენადაც ვიცი უკვე ეს ფილმი იქნება მზად. მაგრამ საინტერესოა ის, რომ ნუ ნასაში გაიგზავნა ჩაკრულო თავის დროზე და ძალიან ესეთი საინტერესო ისტორია აქვს ახალგაზრდებს. ისიც რომ როგორ რატო საჯობა, ხო? ან როგორ რატო და კიდევ ერთი ჩვენი ერთ-ერთი ისეთი საამაყო, ერთ-ერთი ყველაზე საამაყო ფაქტი ქართველებს არის ეს, რომ ჩვენი ფოლკლორი გაიგზავნა კოსმოსში, მაგრამ ძალიან ცოტამ თუ იცის ანუ ამის ისტორია როგორსაც როგორ მოხდა, ამიტომ რადგანაც თქვენ ამ თემაზე და როგორ მოხერხდა რომ იმ დროში რუსულ სიმღერას საჯობა და გაუშვეს ქართული. თან ძალიან მაგარი ჩანაწერი არის ის, რომელიც აა მამაჩემი ოთარ ბლუაშვილი არის ანსამბლ ერისიონის გენერალური დირექტორი და 40 წელია იქ მუშაობს და სულ შაყირო ხოლმე როგორ გაჭერდი ერთ ადგილას 40 წელი მეტი და სულ მესმოდა ეს ხა რომ ვიზრდებოდი რომ ჩაკრულო არის კოსმოსში რაღაც რაღაცა და სულიყო ხოლმე ქართველები ხო ნიჭიერი ხალხი ვარ და ხშირად იყო ხოლმე კონფლიქტი ვინ მღეროდა
არა ის ღერო და არა ეს ღერო და მთელი ამბავი იყო და ცოცხალი შემსრულებელი რამდენადაც კი ხო და ერთ-ერთი და მე არასოდეს დასმულა კითხვა აი გასაგებია ვინ ღერო და მაგას თავი დავანებოდა როგორ მოხდა 77 წელში ჩაკრულო აი ამ ხელა პროექტში საბჭოთა კავშირიდან ეს იყო მთავარი კითხვა თორე ის არ არის პრობლემა და აი ზუსტად აი ქართველი შვილის ძებნა მე მიმიყვანა ნასაში და ნასაში რომ მივედი პირველად რა თქმა უნდა ამის ხელიდან გაშვება არ შეიძლებოდა და ვიკითხე ვის შეიძლება ვესაუბრო ამასთან დაკავშირებით. ხო პროექტის იდეის ავტორი იყო ნუ ლეგენდარული ამერიკელი მეცნიერი კარლ საგანი. ანუ ეს იყო ხა ნებისმიერი ამერიკელისთვის კი არა, ნებისმიერი მეცნიერი, ვინც არ უნდა კითხოთ, ვისაც არ უნდა კითხოთ დღეს კარლ საგანი არის მათთვის იდეალი. და მიმას კასაგანი გარდაცვლილია, მაგრამ მიმასწავლეს კალბატონი ენდრუენი არის მისი ცოლი. აიო, კალბატონი ენი იყო სამხატვრო ხელმძღვანელი და მიძერა მივწერე ეს წერილი და აი მაშინ მივიღე წერილი კალბატონი ენის გარო, სულ მინდოდა ვიმე ქართულზე გითხავეს ამბავი. და მომიყვა ესეთი რამე, რომ ესე იგი, როდესაც მათ გადაწყვეტ მე ახლა უკვე ფილმისთვის კალბატონი ენი ჩავწერე, მაისში ვიყავი, შევხვდი მას ლოს-ანჯელესში და გადავიღე და ის კალბატონმა ენმა მოყვა საოცარი ისტორია, თუ როგორ მათში არჩეს იყო ესე ცნობილი ფოლკლორისტი ალან ლომაქსი, რომელთანაც მივიდნენ და უთხეს, რომ აი შენ მოდი ყველაზე კარგი რას თვლი სოფლიოს გარშემო მუსიკიდან მოგვასმენინე და პირველი მოგვასმენინა ჩაგრულო სკალტიტო ყובה და ახლაც აი ახლაც გურძნოფო ძვლებში ვიგრძენიო აი ამ ქართველი კაცების ეს საოცარი ხმაო ახლაც მაქო და ეგრევე მოვისმინე თუ არა მეც და ჩემმა მეუღლემა ვთქვი და ოკეი ანუ ეს გასაგებია ეს მიდის უნდა მესამე დღეს ناسადან დაგვირეკესო, ცოტა ისეთი ზარი იყო, ცოტა გაბრაზებული, მოდით სასწრაფოდო. მოსკოვიდან დაარეკესო, რომ გითხესო, რომ ჩვენ ვართ ერთი ქვეყანა, მაშინ ხო ერთი ქვეყანა ვიყავით, ეს სხვა შეშ მეცინება ხომ, რომ მაშინ ერთი ქვეყანა არასოდეს არ ყოფილვარ ჩვენ, ახლა ძალით რო რაღაცა შეგათრებენ, ეს ერთი ქვეყანა არ არის. ხო და არ ვიყავით, მაგრამ ხა იყო და ჩვენ უნდა გადავწვიტოთ ჩვენი ქვეყნიდან რა გადისო და მათ ნომინაცია, ასე ვთქვათ, მათი იყო პადმასკოვნიე ვეჩერა. პადმასკოვნიე ვეჩერას ვეძახი რუსულ სულიკოს და ახლობით იგივე რანგის ძიმერა რა. ხო და ეს აი ეს უნდა წავიდესო და კალბატონი ენი ყובה რუსმერიტო, კიო, აი ხა კარგი მელოდიური სიმღერა იყო, მაგრამ ნუ ის რაც ის რაც ჩვენ გვინდოდა აი მართლა კოსმოსის ნისი იყო ჩაკრულო ეს არისო და ნასა სხვათაშორის იმდენად უკვე პოლიტიკურ თემად აქცია რუსეთმა ეს რომ ნასა უკვე თითქმის გადაიხარა რომ აი და საოცარამეს გეტყვით რუსეთმა რა ქნა იცით მოსკოვმა თარგმნა ტექსტი ჩაკრულოსი და გაუგზავნა ახლა ჩაკრულოს ტექსტი ხო არა ჩაუხდეთ მუხრან ბატონსა თავს დავანგრიოთ ბანიო ეს აგრესიული სიმღერაა რა საკეთებია ეკეული ვერ გავზადეთ ხო და ხმალი ავლესო და რაღაცა და ახლა იმათ უთხესო ბიჭო ამისთანა იმას აკეთებთო შვიდობიან პროექტსო რაღაცა და რას უშვებთო ამ იმასო და აი მაქსიმალურად ეცადნენ რომ ناسაში ეს და უკვე იმასაც დაიწყო ფიქრი რომ აი მართლა რას ვაკეთებდო გასულ რა არის ესო და სხვათშორის ცხონებული კარლ საგანის დამსახურება ეს ხელი დაარტყა მაგიდაზე და თქვა რომ კი ბატონო გაუშვათ პადმასკოვნიე ვეჩერა მაგრამ მე ხვალ ტელევიზიით გამოვალ და ამერიკელ ხალხს ვეტყვი რომ ناسას კარნახობს მოსკოვი თუ რა გააკეთოს და ნუ ხა იქ ხო ხდებით რა მოხდებოდა ხა დამთავრდა საერთოდ ლაპარაკი და ხა კალსაგანი იმ ხელა ფიგურა იყო რომ მასთან ესე ადვილად არ გავიჯოდა არაფერი და აი ესე საოცარად მოხდა ქართველების ჩაურევლა ხაჟი მინდა აღნიშნო საერთოდ არც ერთმა ქართველმა არიცო და ეს რო ხდებოდა მე ხშირად არის ხოლმე მცდარი იდეა რომ ეს იყო ჩაწერილი რადიო ამერიკის ხმაში არისო ეს იყო მოსკოვის რადიოში ჩაწერილი 1974 წელს მღერო და საქართველოს სიმღერთა ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი დღეს ერისიონად წოდებული და სოლისტები იყვნენ როსტომ საგინაშვილი რომელიც დღეს ცოცხალია, ერთმა კარგად გვიმყოფოს, ცხოვრობს გურჯაანში და აღსანიშნავი ლეგენდარული ილო პაპა ილია ზაქაიძე. რამაც თქვენი ფილმიდან ვუყურებთ ჩვენ ახლა ფრაგმენტებს და სწორედ ის მონაკვეთია, როდესაც მღერიან ისინი და მოდი მოვისმინოთ ჩვენს და ჩვენს მენელსაც შევთავაზოთ პატარა ფრაგმენტი. ჩვენი გახადეთ ხვიდილი დვანია თავზე თუ ხანალზა თავზავანიო თვანია
და ზულ ცოტახანში ეს არის ტრეილერი. აი ამ კადრს რაც შეეხება, მე გეტყვით რა, ეს არის სასწაული, იმიტომ მე გავაკეთე თებერვალში ეს გადაგებული მარტში. ბატონი როსტომი წამოვიყვანე გურჯაანიდან, ჩავაკითხე მანქანით, ჩავსვი მანქანაში, ავიყვანე დუშეთში ილია ზაქაიძის საფლავზე ეს ყველაფერი გადაგებული და თქვენ აქ კადრში ხედავთ ერისიონის ორთაობას, ანუ ძველები, ვინც ორიგინალ ჩანაწერში არიან და ახალები და ეს ჩანაწერი და ეს გადავიღეთ ილოპაპას საფლავზე არიან და იქერიან ფილმში ეს კადრი იქნება უფრო ცოტა დეტალურად საფლავის კადრიც იქნება და ყველაფერი და რა ვიცი ხო ფილმი დასრულდება ნოემბრის დასაწყისში და იმის გამო რომ კარლ საგანი მთელი მისი ნუ შეგნებული ცხოვრება მოღვაწეობდა კორნელის უნივერსიტეტში, ძალიან ცნობილ უნივერსიტეტში ამერიკაში, კალბატონი ენი მისი მეუღლე დამეხმარა და გადაწყდა რომ ჩემი ფილმის პრემიერა ნოემბრის ბოლოს გამართება კორნელის უნივერსიტეტში. და ნუ აი ხა ჩემთვის წარმოიდგინეთ ეს რას ნიშნავს და იმედია ხა მე ვწდილობ რომ ვიპოვო სპონსორი იმისთვის რომ იმედია საქართველოსიც არა იმ ეგ ცალკე თემაა კიდე ეგ ხა სამწუხაროდ ამას მე ჩემით ვაკეთებ არასოდეს არ დამხმარებია მაგრამ სპონსორი მე მინდა ხოლმე იმისთვის რომ აი იქ კორნელის უნივერსიტეტში როდესაც ჩემი ფილმი დამთავრდება ანსამბლი ერისიონის რაღაც ნუ შემოკლებულმა ჯგუფმა ცოცხლად იმღეროს ჩაკრული, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა იქნება იქ დამსწრე საზოგადოებისთვის, რომ იგივე ანსამბლი შეასრულებს ცოცხლად ჩაკრულოს. ეს უკვე სულ სხვა რამ, სულ სხვა დონე იქნება და ეს იქნება ქართული კულტურის უდიდესი ზეიმი მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ უნივერსიტეტში და რა ვიცი, მე მგონი ღირს ამისთვის პატარა თანხების გაღება. კი, ნამდვილად, ნამდვილად და დარწმუნებული ვარ გამოჩდება იქამდე ჯერ კიდევ არის რომ. იმედია, დარწმუნებული ნამდვილად არ ვარ, მაგრამ ნახოთ. ვიმედა რომ ყოველ შემთხვევაში და მე იმასაც ვიმედოვნებ რამაზე რომ ეს ყველაფერი საქართველოსიც მოხდება. საქართველოსი კი იცით ჩვენ ესე იგი, ნუ ეხლა გადაწყდა, მე ეხლა ჩამოვედი NASA-ში ვიყავი ძალიან მაღალ დონეზე, გადაწყდა რომ NASA-შიც იქნება ჩვენება ფილმის დეკემბერში. და ალბათ მეერე უკვე აკეთაც იქნება, იმიტომ რომ იცით აბსოლუტურად ჩემთვის თავი ფილმი კეთდება ინგლისურად, რატო? იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება, რომ ამერიკელებს კიდე უფრო მეტი გავაგებინოთ საქართველოზე. როდესაც შენ გაქვს სიმღერა, რომელსაც ამხელა კავშირები აქვს იმასთან, რასაც ქვია NASA და ამერიკის კოსმოსური პროგრამის ისტორია, ძალიან ადვილია მეერე ბევრ ხალხს გააუხსნა იგივე საქართველოს შესახებ და მის კულტურის შესახებ. ამიტომ მიზანია რომ მეტ ხალხს გავაგებინოთ. კი ბატონო. მოკლედ საინტერესოა ველოდებით ამ ფილმს, რომელიც როგორც რამაზ მოგვითხრა, ნოემბრის ბოლოს უკვე იქნება გამზადებული და კიდევ ერთი საკითხი, რომელმაც დაგვაინტერესა, მოკლედ სოციალურ ქსელს რომ გადაავლო, თვალი ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცა სავაწყდები და ერთი მნიშვნელოვანი რამ იყო, რომ მქონდა ასეთი სტატუსი, ორი დღის წინ NASA-მ გამოაქვეყნა ახალი და საოცარი ფოტოები მარსიდანო და რაც თავარია ეს ფოტოები ვიხილეთ კიდეც თქვენს გვერდზე და შემიძლია ახლა ჩვენს მსმენელს შევთავაზო თუ რა თქმა უნდა შეგძანდებით რადიო 1.gz-ზე თქვენ იხილავთ სწორედ ამ ფოტოებს. უფრო მეტი გვაინტერესებს რამაზო ფოტოების შესახებ და ის აღჭურვილობარიც იციღებსო, რათა შვილს უწოდებსო თუ როგორ იყო ის ამბავი. ხო, მე ვარ ალბათ საქართველოში ადამიანი, ერთ-ერთი ქართველი, რომელიც ყველაზე ახლოს არის ახლა ამ ყველაფერთან და რატო რობერტ მენინგი არის NASA-ს მარსის პროგრამის ხელმძღვანელი ადამიანი, რომელმაც სული ჩაუდგა ყველა იმ აიგრეთ წოდებულ მარსმა ვალებს, რომლებიც რომელიც დადიან ხო ეგ. ახლა უკვე ერთი დარჩა, ქვია curiosity, ანუ ქართულად ცნობის მოყარე. ხო და ეს curiosity უკვე მეზობელი ქართული. მეოთხე წელი, ხო, ზუსტად. მეოთხე წელი შეუსრულდა აი ამ რობოტი, როვერია და ნუ საოცარი რა იყო, იცით რომ ჩავედი ახლა 25-ში მქონდა ინტერვიუები მე NASA-ში ძალიან მაღალ დონეზე და მანამდე ბატონმა რობერტ მენინგმა სახში მიმიწვია ვახშამზე. ნახე, ეს შემთხვევის ეცდა მე ვინც მიცნობს, ყველა მიცის რომ მე ბავშვობიდან NASA-ზე ვლაპარაკობდა, ნუ ყველაფერი ვიცი ამის შესახებ და რობერტ მენინგი ერთ-ერთი ჩემი ის იყო რა, გმირი, ხა რომ კაცი მარსზე უშვებს რაგედებს რაღაცებს და უცებ მის სახში მოხდი. ხო და ნუ ხა იმანაც მიხვდა რომ მე ძალიან ბევრი ვიცოდი მის საქმიანობის შესახებ და საოცრად სურიალისტური ესეთი დიალოგი გამართა რომ რაღაცებს ხოლმე ეკითხები ეს პასუხი და მე უნდა იცი რა ხვალე უნდა წავიდეო მეო სამსახურში დილითო. იმიტომ რომ ჩემი მარსმავალი ხა იქ გოზი დგასო და საქმე არა აქვს არაფერი, იმიტომ მე თუ არ მივეციო დავალებებიო ის არაფერს არაკეთებსო რა და უნდა მივცეო დავალებებიო და მე მარსის დროით 10 საათზეო ისო გაიღვიძებსო. ოღონდ სიტყვასიტყვით ესე მეუბნება. გაიზ მეუცხარი, მეუცხარი, რომ მარსის დრო რაღა არის, რა იცი, რომელს ადრე რა ვიცი, ხო? ხო, ნუ წარმოიდგინეთ სად არიან ესენ. და ეს აძლევს დავალებებს მარსმავალს იქ
მარსე ის იღებს დავალებებს და ხა დავალებებში რა არის. ხა ეს მაგალითად ეს ფოტოები ზუსტად აი მე რომ მითხრა რომ ხვალ უნდა დავალებები მივცეო, ერთ-ერთი დავალება იყო ეს ფოტოები რომელიც გამოქვეყნა თელმა სოფლიომ ნახა ხო გუში და ნუ დავალებებში შედის რა ეს მარს მავალი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანი რობოტი რაც ადამიანს შეუქმნია. ზედ არის 4 სხვადასხვა სახეობის ლაბორატორია, აი უმაღლესი. ანუ რა შეუძლია? გაბურღავს რაღაც ქვას, ამ ტრათ აქცევს, მე შეისრულავს ამ წეს, ჩაყრის თავის ლაბორატორიაში, ქიმიურ ანალიზს გააკეთებს თავიდან ბოლომდე, მოლეკულურ დონეზე და მე ამ ანალიზის შედეგებს აგზავნის აქ. წარმოიდგინეთ ხოლმე რა ტიპია. ხო და ეს კაცი, ეს რობერტ მენინგი, ეს არის საოცარი ადამიანი. ესეთი უშუალო და ესეთი თბილი ადამიანი არ მინახია მე და ოღონდ რამე კითხე. და რო ნახა რომ მე ესე მაინტერესებდა, მე მითხარ მოდი იცი რა არის, ო მეო ორ დღეშიო შენო ესე სიურპრიზი გაიგეთებო და ასე ناساში, ლოს-ანჯელესში, ნუ ხომ თავარია, სადაც ეს პლანეტათა შორის მისიები სადაც კეთდება და მარსი და ეს ყველაფერი JPL-ში ასე ناساში. იქ აქვს გაკეთებული პატარა ესეთი პატარა რაი ნახევარი სტადიონის ხელა ტერიტორიაზე მარსი აქვს გაკეთებული სურათების მიდევს. ანუ ზუსტად ისეთი ტერიტორიის არის, რა ქვია, შექმნილი როგორც მარსზე. ნიადაგი, მიწა, ქვები ზუსტად ისეთია რა. და ეს როვერი, ანუ ეს მარსმავალი ზუსტად იგივე რაც არის მარსზე. ყავთ აქ, ანუ ორს აკეთებენ ეს ყოველთვის ესე ხდება. ჩვენც ნახეთ ფოტოში, ამაზეა საუბარი, ხო? რასაც ხედავთ ახლა. ხო, ბატონო, აი ეგა რობერტ მენინგი და მაგის შვილი. ის რო მარსმავალი. ხო, არ გავს, ხო. ხო და ესა, რა შვებიან, რომ იმას იქ რო გაუჭirdება, იმ რო იმას რა ქვია, მარს მავას, ხო, აი რაღაცა პრობლემას წააწყობენ, ვერ გადადის. ანუ აქ იგივე ქმნიან, რომ ხო, ზუსტად იგივე სიტუაციას ქმნიან, იმიტომ რომ იგივე სიტუაცია, გადაჭრიან ამ პრობლემას და შემდეგ პროგრამული ენით გაუგზავნიან იმას, რომ ეს შეკაცო აი ესე უნდა გააკეთო, გააგზე. ხო და იცით აი ეს ხალხთან საუბარი ناساში, აი ვინც ამ ყველაფერზე მუშაობს, რა, რომ აი მარსზე ყავთ ეს მარს მავალი და უნდა მიხედონ. ხა ახალ მარს მავას აკეთებენ, ახალ ზერქმევა მარსი 2020, ანუ მარს 2020, ანუ ახალი ისა, ბევრად უფრო წინ წასული, რა თქმა უნდა, ამ მარსმავალის გამოცდილება გაზიარებული და კიდე ახალი დადებული. და იცით, იმდენად დიდია ეს ყველაფერი და იმდენად უბრალო ჩანს, როცა მათ ესაუბრები, რომ დაუჯერებელია ხშირად რა, რომ ხა ჩვენთვის წარმოიდგინეთ მარსზე სულ ამბობ ხოლმე, რომ ელემენტარად რო აუხსნა ადამიანს დედამიწა თავის ღერძის გარშემოტრიალებს, შემდეგ ზის გარშემოტრიალებს, შესაბამისად იგივე მოძრაობა აქვს მარს, მე აქვს ასე სეზონური გადახრა ორივე პლანეტას და უნდა გაუშვა შენ აქედან რაკეტა, უნდა იფრინოს 6 თვე და ზუსტად იქ დაждდეს იმ მარსზე სადაც შენ გინდა. ეს ყველა ეს უნდა დათვალო და გათვალო და ისო 20 მეტრითო ცოტა გვერდზეო. აუცდითო. თელიო. 20 მეტრი ჩვენ ვწდები და მანქანი ზოგჯერ სახაც ვარ ამაყი. საერთოდ ისე კი. წარმოიდგინეთ და მე წარმოიდგინე ანუ რომ ჩვენთან რო იყოს დაახლოებით და ესეთი გახსნით დარწმუნებული არ იქნება. ჩვენ პლანეტას ავაცილებდით საერთოდ. არა, სხვა რამე ძახიან. ეს ადამიანები ესე თბილად და გახსნით აი მე გეტყვით საუკეთესო. რატოღაც გონია რომ ახლოს ვერ მიეკარე. ეს კაცი არის ناساში, აი ამ მარსის პროგრამის ხელმძღვანელი. ეს ძალიან დიდი თანამდებობა. 5000 მეცნიერი მუშაობს ამ კაცზე. და მე გეტყვით საუკეთესო მაგალითს რამ ხელა განსხვავება ქართველ ხელმძღვანელსა და ამერიკელ ხელმძღვანელს შორის. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ აი იგივე დონის ადამიანი ქართველი რო შეგიყვანს. აი მაგას ვამბობ. ხო, მე შეგიყვანდა. ჩვენ ხო შევედით მანქანით რო დავდივით, მე და ჩემი ოპერატორი გიორგი ბაბილოძე ხან ბალუ ახლა აქ მუშაობს საზოგადოებრივ მოწმეებში და აი არ დაგვაიწყდება რა იცით, რომ აი ამ ხელა ადამიანი, რომელიც აი ამ ყველაფრის ხელმძღვანელია, არ არსებობდა ისეთ ადგილას გაეჩერებინა მანქანა, სადაც არ შეიძლება და გაჩერებ. ცოტა ხანი გვატარებ, აი აქ არ შეიძლება. კულტურა არის ეს ელემენტარული. თქოს ქართული ფსიქოლოგია რა არ შეიძლება, შეკავს დირექტორი ხარ, ხო? ქართული ესე ფიქრო. არ შეიძლება, იმიტომ რომ იქ ყველას თავისი ისა, კანონია, ეს არ აქვს მნიშვნელობა ვინ ახარ და ზუსტად იმიტომაც არის, რომ ისინი მარსზე 20 მეტრს აძილებენ რა. შენიერი დასასრულია ჩვენი საუბრისთვის. მე ვეჭობ რომ ეთერსმებმა გაგძელდება ჩვენი საუბარი, თუმცა ეთერისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა რამაზ როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და ყოველთვის ნებისმიერ სიახლეზე ეთერში და ეს თემა ძალიან საინტერესო არის. ბავშვებიდან საინტერესო, თქვენს ყველა პატარასთვის საინტერესო. ყველა საინტერესო და იმედი მაქვს რომ ჩვენ შევხვდებით ამ თემაზე და რა თქმა უნდა ქართულ პრემიერასაც ნახავთ იმედს ვიტყობ. ძალიან გამეხარდება. წარმატებას გისურვებთ საქართველოსის ამერიკაში და ყველგან, ჩვენს მეგობრებს კიდევ ერთხელ შევახსენებთ რომ რამაზ ბულაშვილს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში.